ყველას, აი ვინც არის სოფელში დარჩენილი, ყველას ვეზიზღებით აბსოლუტურად, აი ხალხი მშვიდად ცხოვრობს რაღაცა და ჩვენ მოვედით და იდრე ესეთი არ აჭარს ცხოვრება, ძმა, უნდა გაწვინო დრაივეი და დრაივეი ძმა, სოფლელი ამბობს დრაივეის, ხო. აი აგე ნახე ხედავ? აი აქ ჩახტი და მოკვდივარ. ეს ავტომატია. ფიწალი რატო აიღეთ ბიჭო? ჩემი? ეგ რაც გინდათ? არ ვიცი ვიღაცა დაუნები არიან. ამოთხა. მოდი აქ ამოთხარე, ყველა. აი ვეღარ გავკიდე ბიჭო. აი ნუ რა არის? რატომ აუბრუნდა? ჰა? რატომ აუბრუნდა? მერე ჩამოსვლისას რო ტრაექტორი მიეცა, იმიტომ რომ რას აკეთებს? რას აკეთებს? სად მიდის? წავიდა მგონი. შენ წავიდა. და ბარემ რომ დატოვოს იქ, აი ძალიან კაი იდეაა ჩემი აზრით. მოიცი. აი გზა რო აი არა, ეს ძალიან მარტივია იქ დატოვება, აქ უნდა დააყენოს, აი იმენა აქ უნდა დააყენოს, სადაც არ უნდა დააყენოს წესი. აი აქედან ესე მიდი, უნდა მიხვიდე ცოტა კიდე. ვეღარ შევხვდი. იღება? იმენა აი აქ რამდენია შანსი რომ აი იქ მანქანამ გაუსვას, აი ვერ გეტყვი. ვითომ? კი. ვერ გაიტავა მანქანა? დიდი მანქანა ვერა. კი, აი წამოქვევით შეიყვანე. ჭიშკარი რო გავაღო და ღია იყოს. და როგორ გამოხვალ? ცოტა ვერ არა, არა, ღია არ იქნება. ოდნავ ვერ მიწევს კიდე? მაშინ კარები აღარ გაიღება. ანუ და თრთალზე ვიღაცა გაარტყამ. აი და იქ წამოქვევით შეიყვანე. დატოვო. რაღაც უთხარი უცხარე. და ვაფშე იქაც რო გავწინდოთ. არა. ისეც მეტია. იქ საკმაოდ სრიალებს იქაც. არაფერს არ ეძები რა მე მე. ნუ მიყურებ, სარკეებში იყურებ. კი. ანუ თავიდან მეტყვილა წვალობდით, ანუ. აი ეგრე. მე შენი არ გაცურდეს. გაცურდა უკვე. მართლა. всё, გეყოფა ეხლა წინ. ხო იცი არა გაიცი. გეყოფა აქ რო მანდ მოკლე. ხო და არა სამი ბურბლით ამოვალ რა მე. სამი ბურბლი. ძაღლი? მოვე საყვარელი ძაღლი. ნელა, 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 ფეხი. გაიყვანე. წადიჩა ხო? ძმა. აი კიდე გვირგვინი, გვირგვინი გაიცი. იმედია გადაიღე. მე მგონი ძალიან კარგადაც არ ჩანდა. აი შაურში როგორც ჩახტა, იმენა ეგრე ჩახტა. იმენა სოფლელი სიძე რა კაი ვიძე აბა შეხა. იმენა აქაურია. ვალინკები და ჩატნევა არის იმენა სოფლის პირველი ის არის. განსხვავ გადამივარ. ჩაკეტე მანქანა? ბრავო ლაზო. ხო გაჩახტა იყო. ძალიან მომეწონა. ოპა, ჯაო, რა რა ლამაზია შეხები. არა. ხა უკვე ბოულინგი? ოკეი, ოკეი, ოკეი. რა გადის ნატო ამ აა აქ უკვე ყინულია? აუ რაღაცა სხვა ჩააგდო ნახე. ნება და რაღაც არ უნდა იყოს ეს, მაგრამ მაინც შანსია იყოს. ლაპო! ოუ, რა ლამაზია! რა კაი ფერია. აა, მაგრამ აქ ანტარქტიდა იმენა. მიდი ლაზო, მიდი. ხო ამინდა რომ ვისხერულო. მიდი. ეხა შენ აი ისეთში რო არის, ერთ ყინულს რო ისვრი და მთელი ის რო იბრიდება, აი ეგრე იქნება. შენ ის რო იწყება და საცდელი. მზა და აი ეს ხალხი. მაგრამ არ ჩატეხო თავი. აქ. ხო, მიდი. ბიჭო, რო დააგორო? მიდი ნახე რა კრატერია. აი აი თოფი არ გაქვს, თოფი უნდა. აი გამო გამო ფოტო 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 მოდი ემზო. ეს რა არა არა ეს ფოტო მოდი მოდი. მოიცა, მე დავიჭირე. ხო, მოდი, მოდი. ხრჩაულას რა. ცოტა იმერთხავ, ცოტა. ბიჭო, ის რაღაცეები მოყვა ისინი. არა, ნელა, ნელა ძმა. ვაზო, მოდი შენ ფეხებთან. გათიშე, თავს დაარტყე. და რამდენი ენერგია სად გაქვს ძმა? არ ვიცი. გადაიღე, გადაიღე, გადაიღე. ოპა, ოპა, გადაიღე. გავგო, გაიგე და ჩავარდები. ვერ ვთრექავ, ვერა. აუსია ბიჭო. სააღო. დამეშალა ხელში ჩემი ბრალი. ზენა მოვიჭირე. ყველაფერი შენი ბრალია. მე ვიცი, აქ ჩუმად გაიარე, კაცი, რა ვიცი. რატო კაცი გაიარე? ორ წამს შეგიძლია დამიყავ ჯავახ. ეხლა უფრო დიდი გუნდ გავაკეთებ. ანუ დიდი გუნდა გავაკეთე ძალიან. აუ, ბაზარი არა. დიდი გუნდა გავაკეთე. სხვათა შორის ანუ მარტივად წევდი იყო ძალიან. ხო, ცოტა მოყინული რო კაი, მე მერე გავაკეთე. დავაგორგო. იქ ლაზო! იქ გავაკეთე. ნუ ყვირიო შეჩი. დიდი გუნდა. დიდი გუნდა. გავაკეთე. ლაპ რაც მოდით გორავს იმენაში. კაი, ამ კაცს გამო გამოვიჩვევ რა რაღაც ქვეშ გავა. ქვეშ. უკვე გავა მიაღე დინამიკას. ეხლა ვაკეთებ მე აგურს. აგურს? ხო. აგური გუნდა. ა უტყუპრად აკეთე მაინკრაფტი? ეხა ივ აკეთეს გუნდას რომელიც მაინკრაფტშია. ეს პატარა. აუ ეს კაცი ისე გვიყვარს რაღაც ფანდა რა. მანდ არ იაროთ მაგალითად ეგეთი. ვაუ. ხო ბიჭო მართლა. მამები, სად ნადირობდნენ? ჩვენ აქ ფეხით მოვედით თბილისიდან, შვილებო. რამდენი კილომეტრია? 200. 255. 200 ნახევარ საათში. დავდივართ ნახევარ საათში. ჩემი კარგი მოხდა. დილა. რატო ჩაიხ? ო, ჩავდივარ, ჩამდივართ. ემზადს ვიცავ ნახევარ საათში. კი, ჩვეულებრივ. ფეხით. ეს ბაზა ფორმაში არ ვართ, თორე. ფორმაში როცა ვართ 15 წუთში. ეს ეხლა უკვირთ ახალგაზრდობას 40 კილომეტრს გადიან დღეში. ჩვენ 40 კილომეტრს ვფარავდით ერთ საათში. ჩვეულებრივ. შენ ეხლა მოიცე, რა ჯანდაბა დაფარავდა 40 კილომეტრს. მე აქ იყო ბავშვობიდან მე 40 საათი. რა? მანქანა. მანქანა დახტე იო? არაფერი არ ჩანს რო იცოდე. არ ვიცი, არაფერი. თუ ჩანს, ჩანს. თუ არ ჩანს, არ ჩანს. არ ოპა! ისე ნახე რა სიძიე. ეხლა წარმოიდგინე ბიჭო, რამდენი თოვლი დევს ხოლმე სახურავზე. მოდიხარ და არ ჩერდები და მე მინდა რომ და მაგას უნდა გაუძლოს წარმოიდგინე. და ეს რა, ეს რა მძიმე. და ლაპო და რაღაც ის უნდა უყიდო რა, კეპკა უნდა უყიდო ეს. და იმათ რო გონია რომ დიდი გუნდა მე მაგაზე მეცი მაგრამ ხალხი რა არის. ნუ ისე მინდოელი მეებს გავხალთ თიხებს რო ზილავ. გაგორავ ქვეშ. ბიჭო დრო გორავს არ ეკრობა კარგად. რატო არ ეკრობა? აუ წეღან ჩადე და გატყდა. მოიცა? იმ კაცს გონია რომ 15 ბავშვები ვართ ამ დროს. ამ დროს 27 უნდა ყავდეს სამი. ლამის ჩვენ 23 ვართ უკვე. აი, რა? აქ, აუ ძალიან კვერცხია. ჩემსავით, ო. არ ვიცი, ძალიან უცნაურია და მაგრამ აღიზიანებს. მეც მოირავ და ეხლა უნდა დავწვენო, ვერ დავ. აი, დაიწყო. არ დაწევა მაინც კარგია. რა რა სიტყვი ემზო აბა. რა კარგია შაორი, ვაორი. დავიკელე ცოტა. დაიკელე. დავი, კაი მოჭიდება? ერთი და არა, უკან ცოტა კიდე წინ მოკიდე აბა ხელი. წინ მოწიგე ხელი. აი მან. ბიჭო, ვერ რიცი არ ყოფნის მე მგონი. თითები შეთხარე შეგით ხო? აუ, პიზდეც. ჰა? Ultimate მოვდივარ. ო კაი. არა. სო არა არა, განები, განები. კაი, აღარ იწვავ. აღარ იწვავ მართლა. კაია. არა, მე მინდა იო რას ფიქრობ? შეტრი არ წამოდი გოგო. ძალიან მიდი, მიდი, გამომაცხადეთ. ესე ერთი. ვერ ვუდგები მე, ძალიან დიდია. რა ცოტა ისე. შანსი. კაი. აი უბრალოდ შანსი. კომენტარი. და შემდეგი. არ მაგის თავი. კაცი ფეხბურთი, კაცი ჯიმი, კაცი ათლეტურობა. ალბათ მივესალმოთ, უბრალოდ ემზო. აი ისე ვერ აუ მეცადე გამის. ნელა ძმაო. კი არა, მაგრამ რატო მოტონი. შენია, შენია. ჩემი შენია! გაიკეთო და მიმორდება. სპორტში კაი ვარ. აუ ერთი კიდევ ერთი. კაი. აა ლაპო. ლაპო შენი თავი გამოაცხადე. ლაპო. გურგი გაიწიე. ამაც უნდა აწიო. თავ პროსტო ხელების ძალა აქვს ნაკლებად. მოჭიდების ძალა აქვს ნაკლებად. ო, თითქმის. ისა? რადგან ამდენი დაძარი უკვე მიდი, მიდი, ხელები კარგად უნდა მოუჭირო. არ მაგ პატარა ხელები მაგ. ხო და კარგად უნდა მოუჭირო. ღიპიებება და თითები შეთხარე. შარვალს ვერ ვიცე. თითები შეთხარე. ორი წამი. ეგრე ცდი? შარვალი უნდა ავიძიე რა ეგრე ვცდი. ბიჭი, ხელთან ეს გარეშე უფრო მარტივია? უკეთ მოკიდე. დავაი, სადოთ აბა? ესე თითებს ვერ ვიზავ? რავი თუ გეყოფა. მაგას თუ ვიზავ უფრო დიდი შანსი მაქვს. ვიცი თუ გეყოფა რა. ოპა. აა უნდა დააცადო. არა, ვერ აწიე. გულობი, მიდი როგორ ამბობ? ხუთ სამზე უნდა აიტანო. უნდა გასწორდე და დადო. ეგ მთელი მუღამი ქვების ეგაა რომ აქ. ოი, ორი წამი. აბა აქამდე ვერ უნდა აწიო, ფეხებში გაიმართო და მე უნდა დაადო. ცოტა არ დაადო. დიდ ქვებს რომ ბოდრო ბადრო არ ვიცი. ატლასის ატლასის ქვები. ხო. ატლასი. ბიჭო, იმდენად დიდი არის და მოუხერხებელია ეგაა მთელი მუღამი ქვების აბა. შენ აქვს რა 220 კილომეტრს წავენ? აი, ეხლა გიგანტები რო არიან. მე ის მევასება, აი ეს რო არ ხო იცი? ჰერკულესი. აი ეს მიდი იო. მიდიო, მიდი. ისეთ გახარ ვერ აწევ შენ. ძალიან მოხელს ეს ძალიან მოხერხებელად გახარ. წინ დადე ხელი, რაც შეიძლება, მოიცა, რაც შეიძლება ესე კიდე კიდე ზევით. დაიშლე. მოკელხელები ვარ შენ. რას გეუბნები იცი? აი ესე მოკიდე. ცადე აბა. ჯობია? ზემოთ, ხო, ზემოდან უნდა მოკიდე ესე. ზოგადად ესე და უნდა ესე კიდებენ და ესე ამოაგორო შენზე. აგორებენ მუცელზე რა. ეგე მიდი. ჩემი თითები როგორ ეტყობა ქვემოდან იმენ. თითი ნახე. მე აპატარა ჩიტინგი ეს. ხადა, ხადა, მიდი, მიდი აწევ ერთს. მე მგონია ერთი უნდა აწიოს. ძირად მიდი გამოიყენე მომენტი. ო ო ო აწიე გასწორდი. ოპა! ოიმე თვალე შუბლევდება. ეხა მე ბრავო იო! ბრავო, ბრავო. რა სიტყვი იო? მომენტუმი გამოიყენე, ჯავ მომისმინე? წავიდა, წამოვიდა და ბახტა ეს მომენტუმი გამოიყენა. ხდები რა ხელასხვაობა იყო? ვაუ. მიდი ლაპო. ლაპო აქვს ჭარბობს. და შევეცი. აა თვალი. ესე უფრო მარტივია? უკეთ მოკიდე კი. აი მეც მოვცადო ერთი რა. მიდი, მიდი. პროსტო აი ეგ მარჯვენა გაგიტყდება. გამტკივდება რა გავაკეთ რა. მაჯები აი ეს. ვეღარ ვკიდებ ხელებს, იმიტომ რომ ძალიან გამეყინა. მე მგონი რომ ლაპოს დიდი შანსი მაქვს, უფრო უფრო გრძელი რიჩი მაქვს. და გრიპ სტრენგთი ოდნავ მეტი გაქვს. ჰა? გრიპ სტრენგთი ოდნავ მეტი გაქვს. არა, ამასაც აი ბანძი თუ შენ მაჯები გაქვს. მაჯები მაქვს. მე არ ვიცოდი ბოლომდე რომ უნდა ამეწია. არა, შენ ხო ამის აწიე რა. კი, კი. მიდი, მიდი, შეკრე აბა ხელებს წადე. გურგენ შენი ხელთვალები რა მშალეა ჩემთან შედარებით. კიდევ ქვევით უნდა შეკრე, აი იმამდე შეკრე ამ არა, ვერ წიე. გამო? კაი, მაშინ აზიარე. ერთის ერთის მასწავლე. მიდივართ, მიდივართ. მიდი. მოიცა, ნახე, ნახე ეხა შენც. წინ გადაიწე, გადმოიწე და უკან წამოსვლაზე აწიე, აბა. აი ესე. აი ეს. აი, აი, აი. ო ო აი, აი ეხა ეს ხელი. ჰა. არ ყოფილვარ ბანძი, თუ მე ვარ პატარა განძი. ხო და ქრიჯო. განძი რა მარტო. წადი გადაჩახტი იმენა. ჩაგიტეხა და ჩახტი. ნახე ძმა. აბა რა! აბა რა! ისა განები განები. არა, რა ქენი? არა.